მოცემული გვაქვს fx ფუნქციის გრაფიკი და ზუსტად იმავე ფორმის მქონე gx ფუნქციის გრაფიკი. უბრალოდ მათ აქვს სხვადასხვა ადგილმდებარეობა და უნდა გამოსახოთ g ფუნქცია f-ის საშუალებით. როგორც ხედავთ, მართლაც მათ აქვს ერთი ფორმა, უბრალოდ ვარიანტი სხვადასხვა ადგილას. Da tu chuen fx zauschrift ist die Kombination mit dem daimtkhves gx maschin chuen g funktsias f is sasholobit zalen martivot gamosakhavt jobia rom es qolaperi gavaketo tsveroebis dakhmarebit anu tsvero davamtkhviot am ore funktsias ertmanets am shemtkhovashi tu tsveroebi daimtkhveva es imas gulisqobs rom tlianat funktsiebi daimtkhvien ertmanets davizgot pirl rikshi tsvero chavachochot horizontalurat დავთ მიხვდებით, რომ საჭირო არის მხოლოდ 4 ერთეულით მისი მარცხნივ გაწევა, საიმისოდ რომ ის შემდგომში ჩამოვიდეს ვერტიკალურად და დაემთხვეს gx ფუნქციის წვეროს. ანუ ის ჩამოშორდება ვერტიკალურად 7 ერთეულით, შესაბამისად დაგვექნება -7. Ну, ამ შემთხვევაში უკვე ასეთ დონეზე როცა მივედით, უკვე მარტივი ხდება ამ ყველაფრის ფორმულირება. შესაბამისად, შეგვიძლია gx-ის გამომსახველი ფორმულა ზოგადად ჩამოწეროთ, რომ gx უდრის fx minus, ანუ x ამ შემთხვევაში გამოაკლდება ამ fx ფუნქციის ჰორიზონტალურად წანაცვლების შედეგად მიღებული რიცხვი. ანუ შეგვიძლია ამ რიცხვს დავარქოთ ჰორიზონტალური წანაცვლება და მოდი ამას სიტყვიერად ჩამოწერ. და შემდგომში ამ ყველაფერს უკვე დაემატება მისი ვერტიკალური წანაცვლება. მოდით ახლა ეს ყველაფერი ჩავწეროთ ფორმულის სახით. უკვე საბოლოო სახე ფორმულის იქნება შემდეგი, ანუ gx, იგივე gx, უდრის fx minus, რაც შეეხება ჩვენ ჰორიზონტალურ წანაცვლებას, ეს არის -4. შესაბამისად x გამოაკლდება უარყოფითი 4 და დაემატება უკვე ვერტიკალური წანაცვლება, რაც არის -7, როგორც ხედავთ. ანუ საბოლოო ჯამში იქნება ეს რაღაც fx + 4 -7. როგორც ხედავთ, მივიყვანეთ ბოლო სახემდე, ანუ gx-ი გამოსახული არის f-ის საშუალებით. Ну, თავისუფალ წევრს რაც შეეხება, ყველაფერი ჩვეულებრივ არის, ანუ -7 იყო მის ვერტიკალური წანაცვლება და -7-ვე დარჩა, მაგრამ რაც შეეხება უკვე ჰორიზონტალურ წანაცვლებას, -4-ის ნაცვლად გვაქვს უკვე +4. და თუ მსგავს რამე შეხვდებით და აუცილებლად შეხვდებით, აქ წინააღმდეგობრიობა არ არის არანაირი, ეს არის სავსებით სწორი და საჭიროც, იმიტომ რომ ფორმულაში მოცემული გვაქვს x - ჰორიზონტალური წანაცვლება. ამ შემთხვევაში გვაქვს 2 მინუსი და საბოლოო ჯამში გვჭირდება პლუსი. ასე რომ ეს არ არის დაუბნებელი, ამან არ დაგაბნიოთ. შესაბამისად ეს არის სწორი. რაც შეეხება მსგავსი პრინციპით, ანუ მსგავს პრინციპზე აგებული ამოცანა, ეს არის მეორე ამოცანა, სადაც მოცემული გვაქვს gx ფუნქციის გრაფიკი, რომელიც არის უკვე არა წრფივი და სწორკუთხოვანი, არამედ параболури და ჩვენ მოცემული გვაქვს fx ფუნქციის გრაფიკი, ეს არის კვადრატული ფესვი x - 4-დან -2, და უნდა გამოვსახოთ gx-ი სწორედ ამ x-ის საშუალებით. პრინციპი რჩება იგივე დამეთანხმებით, ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში gx-ი, რომელიც მოცემული გვაქვს იასამნის ფერით, ანუ gx-ი ტოლი იქნება, როგორც წინა ამოცანაში დავწეროთ, fx მინუს ამის ჰორიზონტალური წანაცვლება, ასე ვთქვათ, მოდი ისო იგივე დავტოვოთ ეს ტერმინი. ცოტა შევამოკლებ და ამ ყველაფერს უკვე დაემატება ვერტიკალური წანაცვლება. რას გულისხმობს ეს ყველაფერი? ანუ ჩვენ fx ფუნქციის გრაფიკი უნდა წავაჩოჩოთ იმავე პრინციპით 2 ერთეულით მარცხნივ, ანუ აქ იქნება -2, ხოლო რაც შეეხება ზევით ატანას ამ ყველაფრისას, ჩვენ ეს უნდა ავიტანოთ ზევით რამდენი ერთეულით, ეს არის 5 ერთეული, ეს არის დადებითი 5. შესაბამისად ფორმულა მიიღებს შემდეგ სახეს, ანუ gx-ი იგივე იქნება რაც fx - ამ შემთხვევაში ჰორიზონტალური წანაცვლება არის -2. იგივე შემთხვევა არის, როდესაც -2
უკვე ჯდება განსხვავებული ნიშნით და გვექნება აქ პლუს 2 ორი უარყოფითი ნიშნის გამო და ამ ყველაფერს დაემატება უკვე დადებითი 5 ანუ ჩვეულებრივ პლუსი პლუსად რჩება და რჩება 5 რა შეიძლება უკვე აი ამ ყველაფერს ეს იქნება f x პლუს 2 დამატებული 5 მაგრამ ეს არ უნდა დაგავიწყდეთ არ უნდა დაგაბნიოთ ამ ყველაფერმა რომ ჩვენს გვეკითხებიან არა gx-ის f-ით გამოსახვას არამედ gx-ის x-ის საშუალებით გამოსახვას ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მოცემული fx-ი რომელიც უნდა ჩარჯდეს ჩვენ მიღებულ გამოსახულებაში როგორც ხედავთ შეგვიძლია fx-ი გადმოვიწეროთ თავიდან რომ fx-ი არის x პლუს 4-დან კვადრატული ფესვი მინუს 2 ხოლო რა იქნება fx პლუს 2 fx plus 2 იქნება თუ x ის ნაცვლა ჩავსვამთ x plus 2-ს. შესაბამისად x plus 2-ს დამატებული 4 minus 2. ანუ ეს ყველაფერი იქნება x plus 6-დან კვადრატულ ფესვს გამოკლებული 2. რა შეიძლება ზოგადად fx plus 2-ს გამოვსახეთ, გვაქვს რაღაც ესეთი შესაკრები. მოგესწრავათ, ძალიან სწორი ფაზია. და ესე იგი ამ ყველაფერს უნდა დაემატოს 5 საიმისოდ რომ მივიღოთ gx-ი. შესაბამისად ჩვენ მივედით უკვე პასუხამდე რომ gx-ი ეს არის fx plus 2-ს ანუ x plus 6-დან კვადრატულ ფესვს minus 2-ს დამატებული ისევ ჩვენი 5 და უკვე საბოლოო პასუხი თავისუფალი წევრების შეკრების შედეგად დაგვრჩება x plus 6-დან კვადრატულ ფესვს დამატებული 3. ეს არის და ეს.